მოგესალმებით, ეთერშია სდასუ საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს თამარ მოსიავა გაგაცნობთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის მასშტაბით არასრულწლოვანთა სამმართველო იქნება. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით ჯანდაცვის სამინისტრო შეიმუშავებს კონკრეტულ გეგმას სოციალური მუშაკების ნაკლებობის აღმოსაფხვრელად. როგორც ინტერპრეს ნიუს მთავრობის ადმინისტრაციის პრესსამსახურიდან აცნობს, განათლების სამინისტრო მთავრობის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა დაცვის სამდივნოსთან ერთად ფსიქოლოგთა ბაზას შექმნის, ხოლო იუსტიციის სამინისტრო წარმოადგენს საკანონმდებლო წინადადებას მართლმსაჯულების სფეროში მოწმის სტატუსით მოხვედრილი არასრულწლოვნების საქმეში ადვოკატის სავალდებულო წესით მონაწილეობაზე. აღნიშნულ საკითხებზე უწყებათა შორის სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზე შეთანხმდნენ, რომელიც საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის უფროს ნათია მეზვრიშვილის ხელმძღვანელობით დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა. მათივე ინფორმაციით სამუშაო შეხვედრაზე შინაგან საქმეთა იუსტიციის, ჯანდაცვისა და განათლების მინისტრების მოადგილეებმა უწყებების წინაშე არსებული გამოწვევები და მათი მხარდაჭერის თავიანთი ხედვა წარადგინეს. ჩვენი ამოცანა წინა შეხვედრაზე იყო, რაც შეიძლება მოკლე დროში წარმოგვედგინა პირველი რიგი ამოცანები, რომელიც უნდა გადაწყვეტილიყო ამ შეხვედრის შემდეგ და გრძელვადიანი ამოცანები, იმიტომ ყველას კარგად მოგეხსენებათ, რომ საკითხების სისტემურ მიდგომას საჭიროებს და ბუნებრივია ერთ კვირაში სისტემური ხარვეზები რაც არის, ბუნებრივია რომ ამის აღმოფხვრა ვერ მოხდება. შესაბამისად, ჩვენ შევთანხმდით პირველი რიგის ამოცანებზე და იმ პირველი, ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც პირველ რიგში უნდა მოვაგვაროთ. რა არის ეს საკითხები? მოგახსენებთ, პირველი შინაგან საქმეთა სამინისტროს 1 აპრილიდან 2020 წლის თბილისის მასშტაბით ექნება არასრულწლოვანთა სამმართველო, არსებობდა გარკვეული ინფრასტრუქტურული პრობლემები, რომელიც მოგვარებულია, სადაც იმუშავებენ არასრულწლოვნებზე სპეციალიზებული გამომძიებლები, მენეჯმენტსაც გავლილი ექნება ამ მიმართულებით შესაბამისი გადამზადება. შევთანხმდით იმაზე, რომ ეს სამმართველო აღჭურვილი იქნება შესაბამისი ვიდეო კამერებით, რომელიც სრულად ასახავს სამმართველოში ბავშვის შესვლისა და გასვლის და ზოგადად ყოფნის, ასე ვთქვათ, არასრულწლოვნის ყოფნის პროცესს. გრძელვადიან პერსპექტივაში რეგიონებში როგორ უნდა მოხდეს ბავშვზე მორგებული გარემოს დანერგვა შესაბამის ტერიტორიულ ორგანოებში, ამასთან დაკავშირებითაც ბუნებრივია სამინისტრო წარმოადგენს კონკრეტულ გეგმას. შევთანხმდით იმაზე, რომ განათლების სამინისტრო შემდეგ შეხვედრაზე უკვე მოიტანს კონკრეტულ წესს, კონკრეტულ დოკუმენტს, რომელშიც დეტალურად იქნება გაწერილი პროცესი, როდესაც შემთხვევა მოხდება განათლების სამინისტროში, რას აკეთებს მასწავლებელი, რას აკეთებს სოციალური მუშაკი, რას აკეთებს მანდატურის სამსახური, როგორი იქნება ამ წესის შეუსრულებლობის შემთხვევაში პასუხისმგებლობა თითოეული, ასე ვთქვათ, მიმართულებით, ანუ მონიტორინგის მექანიზმები და რეაგირების მექანიზმები. შინაგან საქმეთა სამინისტრო ასევე წარმოადგენს კონკრეტულ წესს, გაიდლაინს გამომძიებლებისთვის, რომელიც გამომძიებლებს კარნახობს არასრულწლოვნებთან საგამოძიებო მოქმედებების ჩატარებისას როგორ უნდა მოიქცნენ. საუბარია როგორც მოწმე არასრულწლოვანზე, ისე ბრალდებულზე და დაზარალებულ არასრულწლოვანზე. ჯანდაცვის სამინისტროს მიმართულებით მოგეხსენებათ საკმაოდ ისეთი ფართო თემა, საკმაოდ ვრცელი. ამ ნაწილში შევთანხმდით, რომ სოციალური მუშაკების მიმართულებით რა გამოწვევებიც გვაქვს. ამ გამოწვევებს როგორ უნდა მოპასუხოთ იმისთვის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს, განათლების სამინისტროს და ყველა ასე ვთქვათ პროცესში ჩართულ სამინისტროებს არ ქონდეთ სოციალური მუშაკების ნაკლებობის პრობლემა. ამ საკითხთან დაკავშირებით ჯანდაცვის სამინისტრო წარმოადგენს კონკრეტულ გეგმას, ასევე განათლების სამინისტროსთან ერთად ადამიანის უფლებების სამდივნო, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციაში არსებობს, იმუშავებს ფსიქოლოგთა, ბავშვთა ფსიქოლოგთა ბაზის შექმნაზე. მოგეხსენებათ, ადამიანური რესურსები ამ ნაწილში არის სერიოზული გამოწვევა და პრობლემა და ამ ნაწილში იმედი გვაქვს არასამთავრობო ორგანიზაციების და საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარების. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზავკალიანმა და იაპონიის საგანგებო და სრულუფლებიანმა ელჩმა საქართველოში ტაჰადარუ უეჰარამ ხელი მოაწერა შეთანხმებას იაპონელი ექსპერტების საქართველოში საკონსულტაციო დახმარების გასაწევად მივლინების შესახებ. ჩვენ გქონდა უაღრესად ნაყოფიერი წელი იაპონია-საქართველოს ორგანულ ურთიერთობებში, რაც გამოიხატა მაღალი დონის ვიზიტებით. ძალიან მნიშვნელოვანი იყო იაპონიის საგარეო საქმეთა მინისტრის ისტორიული ვიზიტი საქართველოში, ასევე საქართველოს მხრიდანაც განხორციელდა
გამართულდა პრემიერის და პრეზიდენტის ვიზიტები და ამ ერთგვარად ჩვენი ურთიერთობების კულმინაცია დღეს გახლდათ შეთანხმება, რომელსაც ხელი მოვაწერეთ. ეს არის შეთანხმება, რომელიც გულისხმობს იაპონელი ექსპერტების საქართველოში მოვლინებას, რომლებიც იაპონიის განვითარების პროგრამის ფარგლებში, ჯაიკას ფარგლებში დაეხმარებიან საქართველოს სხვადასხვა სფეროებში აქტიური ჩართულებით, როგორიც არის ინფრასტრუქტურა, სოფლის მეურნეობა, განათლება, კულტურა და ვფიქრობ, რომ მათი ყოფნა საქართველოში, მათი გამოცდილების გაზიარება ქართველი კოლეგებისთვის მნიშვნელოვნად წაადგება იმ ძირითადი მიმართულებების განვითარებას, რაც აქტუალური არის ჩვენი ქვეყნისთვის, როგორც ეკონომიკური მიმართულებით, ასე სხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით. ასე რომ ვფიქრობ, წლევანდელი წელი იქნება კარგი საფუძველი იმისთვის, რომ ის დასახული მიზნები და განხორციელებული პროექტები, რომელზეც უკვე ქონდა შეთანხმება, იყოს წარმატებით განხორციელებული 2020 წელს. თურქეთის რესპუბლიკაში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში საქართველოს თავდაცვის მინისტრი ქართველი უნგრებს ანკარაში შეხვდა. მომავალი ქართველი ოფიცრები გენერალ გიორგი კვინიტაძის სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმის წარმატებით დასრულების შემდეგ საქართველოს პროფესიას თურქეთის საერთო საჯერისო სასწავლებელში ეუფლებიან. ირაკლი ღარიბაშვილმა ქართველი უნგრებთან შეხვედრაზე აღნიშნა, რომ განათლებული და პროფესიონალი ახალი თაობის ოფიცრები საქართველოს თავდაცვის ძალებს კიდევ უფრო განავითარებს და წარმატებულს გახდის. მინისტრმა უნგრებს საქართველოს თავდაცვის უწყებაში მიმდინარე რეფორმებიც გააცნო და სოციალური მიმართულებით გადადგმული ნაბიჯების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიეწოდა. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრმა მიხეილ ჩხენკელმა სამსახურეობრივი მოვალეობის კეთილსინდისიერად შესრულებისთვის წლის შემაჯამებელ შეხვედრაზე მანდატურის სამსახურის 60 თანამშრომელი მადლობის სიგელით დააჯილდოვა. სიტყვით გამოსვლისას მიხეილ ჩხენკელმა ყველა სახის ძალადობისადმი შეუწყნარებელი უსაფრთხო სასწავლო გარემოს ფორმირებისკენ გადადგმულ ნაბიჯებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ მხოლოდ მზრუნველ გარემოში ეძლევა მოზარდ შესაძლებლობა სრულად გამოავლინოს პოტენციალი აღიზარდოს აქტიურ მოქალაქედ და მონაწილეობა მიიღოს ქვეყნის განვითარებაში. ამ თვალსაზრისით კი მანდატურის სამსახურს პედაგოგებთან, ფსიქოლოგებთან და სოციალურ მუშაკებთან ერთად უმნიშვნელოვანესი როლი აკისრია. მინისტრმა ვრცლად ისაუბრა მანდატურის სამსახურის რეფორმის ფარგლებში მიღწეულ შედეგებზე და ხაზი გაუსვა, რომ სასურველი ვითარების მისაღწევად ჯერ კიდევ ბევრი სამუშაოა ჩასატარებელი. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს დირექტორი ბესარიონ სიმონიშვილი წარადგინა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილია სამეგრელოს ზემოსვანეთის სახელმწიფო რწმუნებული ალექსანდრე მოწერელია ქალაქ ფოთში თევზის უსიამოვნო სუნთან დაკავშირებით ადგილობრივ მოსახლეობას და თევზის გადამამუშავებელი კომპანიის წარმომადგენლებს შეხვდნენ. როგორც მინისტრმა აღნიშნა, მიღწეულია შეთანხმება, რომ თევზის საწარმო პროცესით გამოწვეული სუნი მოსახლეობისთვის გაუსაზრლისი არ უნდა იყოს. შესაბამისად, ყველა საწარმოს, რომელიც არ აკმაყოფილებს ნორმებს, სამუშაო პროცესი შეუჩერდება. როგორც სახელმწიფო რწმუნებულმა ალექსანდრე მოწერელიამ აღნიშნა, ყველა შესაბამისი უწყება ჩართულია პრობლემის მოგვარებაში. საზოგადოების ნაწილში ისედაც არსებობს უნდობლობა აცრების მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ ჯანდაცვის მინისტრის განცხადებამ ზოგადად იმუნიზაციის მიმართ საზოგადოებრივი ნდობა კიდევ უფრო შეარყია. ამის შესახებ ევროპული საქართველოს წევრმა ზურამ ჭიაბერაშვილმა განაცხადა, როდესაც გრიპის ვირუსთან დაკავშირებით ჯანდაცვის მინისტრის განცხადებას გამოეხმაურა. ამასთან ჭიაბერაშვილი იწონებს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ამირან გამყრელიძის მიერ გუშინ გაკეთებულ განცხადებას, რომელიც მოუწოდებს ცენტრს ჩაატაროს იმუნიზაციის პროგრამის მიმართ საზოგადოების ნდობის ამაღლების ფართომასშტაბიანი კამპანია. ევროპული საქართველოს წევრი ასევე გამოეხმაურა მედიკამენტების ხელმისაწვდომობაზე ეკატიკარაძის ხედვას. მისი აზრით, ამ ხედვის განხორციელება, რაც მედიკამენტების ფასების დადგენაში მთავრობის პირდაპირ ჩარევას გულისხმობს, მხოლოდ პოპულიზმია და მდგომარეობას გააუარესებს. პირველი რესპუბლიკის მოედანზე დედაქალაქის მთავარი ნაძვის ხე საზეიმო დაინთო. ცერემონიას თბილისის მერი კახა კალაძე დაესწრო. დედაქალაქის მერის განცხადებით, საახალწლო ღონისძიებები ყოველდღიურად 13 იანვრის ჩათვლით პირველი რესპუბლიკისა და ორბელიანის მოედნებზე გაიმართება.
ატენის ხეობაში ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება, როგორც ინტერპრეს ნიუს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში განუცხადეს, სამუშაოები დილიდან განახლდა ხანძრის ქრობის პროცესში ცოცხალი ძალა. 60 მეხანძრე მაშველია ჩართული. მათივე ინფორმაციით ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს კონის ხეობაშიც. ცეცხლის ქრობის პროცესში ჩართულია ვერტმფრენი და 100-მდე მეხანძრე მაშველი. რაც შეეხება სამეგრელოს რამდენიმე სოფელში გაჩენილ ხანძარს, როგორც საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში აცხადებენ, ცეცხლის ქრობის პროცესი მიმდინარეობს სოფელ ფახულანში და მოსახლეობას საფრთხე არ ემუქრება. ახლა კი გადავხედოთ უცხოეთის სიახლეებს. ღაზას სექტორიდან გაშვებულმა რაკეტამ ისრაელის პრემიერ-მინისტრ ბენიმიან ნეთანიაჰუს საარჩევნო კამპანიას ფარგლებში გამართული შეხვედრა ჩაშალა. ამის შესახებ ინფორმაციას დოიჩე ველე ავრცელებს. გამოცემის ცნობით თავდასხმა მაშინ გახორციელდა, როცა ნეთანიაჰუ სპეციალურად მოწყობილ სცენაზე სიტყვით გამოდიოდა. გავრცელებული ინფორმაციით პრემიერ-მინისტრი და მისი მეუღლე გამაფრთხილებელი სიგნალის ჩართვისთანავე თავშესაფარში გადაიყვანეს. ისრაელის თავდაცვის ძალების ინფორმაციით რაკეტსაწინააღმდეგო სისტემა რკინის გუმბათის საშუალებით ღაზას სექტორიდან გაშვებული რაკეტა მოიგერიეს. რაკეტის სროლაზე პასუხისმგებლობა არც ერთ პალესტინურ დაჯგუფებას არ აუღია. თურქეთის აღმოსავლეთით ვანის ტბაში ნავი ჩაიძირა, რომელსაც პაკისტანიდან, ბანგლადეშიდან და ავღანეთიდან მიგრანტები გადაჰყავდა. უბედური შემთხვევის შედეგად 7 ადამიანი დაიღუპა, ხოლო 64-ის გადარჩენა მოხერხდა. ინფორმაციას თურქული ბითლის პროვინციის გუბერნატორის ოფისი ავრცელებს. ვანის ტბა ირანის საზღვართან ახლოს მდებარეობს, საიდანაც მიგრანტები რეგულარულად ცდილობენ თურქეთში გადასვლას, რათა შემდგომ ევროპაში მოხვდნენ. შეგახსენებთ, თურქეთში ამ ეტაპზე დაახლოებით 4 მილიონი ლტოლვილი და მიგრანტი იმყოფება. ქვეყნის პრეზიდენტის რეჯეფ ტაიპ ერდოღანის თქმით, ანკარა დამატებით ლტოლვილთა ტალღას ვეღარ გაუძლებს. ისრაელის თავდაცვის ძალები ირანის ისლამურ რესპუბლიკასთან სამხედრო კონფრონტაციისთვის ემზადება. ამის შესახებ ისრაელის თავდაცვის ძალების შტაბის ხელმძღვანელმა გენერალმა ავივ კოჩავიმ განაცხადა. მან მედიასთან პირველად აღიარა, რომ ისრაელის საჰაერო ძალებმა ერაყში ირანის პოზიციაზე დარტყმა მიაყენეს. ჩვენ უფლებას არ მივცემთ ირანს, რომ გაზარდოს ყოფა სირიასა და ერაყში, განაცხადა კოჩავიმ. მისივე თქმით, ირანის ქმედებების საშუალებას მისცემს ქვეყანას განახორციელოს სარაკეტო დარტყმები ისრაელზე. შეგახსენებთ, რამდენიმე დღის წინ სირიაში დაუდგენელმა ძალებმა ირანულ პოზიციებზე ავიადარტყმები განახორციელეს. თეირანი მომხდარში ისრაელს ადანაშაულებს. გუშინ ირანის სულიერი ლიდერის მრჩეველმა განაცხადა, რომ ისრაელის მოუწევს პასუხი აგოს თავისი ქმედებებისთვის. ტაიფუნ ფამფონს ფილიპინებში სულ ცოტა 10 ადამიანის, მათ შორის 3 წლის ბავშვის სიცოცხლე ემსხვერპლა. ამის შესახებ ინფორმაციას BBC ავრცელებს. სააგენტო ფრანს პრესის ინფორმაციით კი გარდაცვლილთა რაოდენობა 16-ია. ფილიპინების ABC-CBN ქსელის ცნობით ილოილოს პროვინციაში 12 ადამიანი დაკარგულად ითვლება. ტაიფუნმა ძლიერი ქარი და მეწყერი გამოიწვია. ქარის სიჩქარე ზოგიერთ ადგილას 190 კმ/სთ აღწევდა. შეგახსენებთ, 2013 წელს ფილიპინების გამანადგურებელი ტაიფუნი ჰაიანი დაატყდა თავს, რომელსაც 6000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ეს გახდათ ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია. ახლა ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. მეკიდროებით გემშვიდობებით, ნახვამდის.